ახალი ბათუმი და ჯაზ ფესტივალი შავი ზღვის მეექვსე უკვე ჯაზ ფესტივალი უკვე დასრულებულია. ფესტივალის ბოლო აკორდი ბრაზილიური მუსიკის ცოცხალი ლეგენდის სერჟიო მენდესის კონცერტი იყო, რომელიც ბათუმის კორტებზე საღამოს გაიმართა. ჯაზ ფესტივალი 17 ივლისს ქუჩის წარმოდგენით მობილურმა ბენდმა ბრასმა გახსნა. ექვსი საფესტივალო დღის განმავლობაში ზღვის პირმა ქალაქმა 1000 ვარსკვლავს უმასპინძლა. მრავალფეროვანი მუსიკა ყველა თაობისა და გემოვნების მაყურებელზე იყო გათვლილი. პირველად არის საერთოდ რომ ესრები ჯაზ ფესტივალს ბათუმში და ძალიან მიხარია რომ ამის საშუალება ყოფილიყავი აქ. მე მგონი არჩეულებრივი საღამოები ჩატარდა, ყველა დამეთანხმება, დღევანდელი საღამო იყო ნამდვილად ერთ-ერთი გამორჩეული, ძალიან მიყვარს ბოსანოვა და სერჟიო მენდესის. კონცერტმა ძალიან კარგად ჩაია, შესანიშნავი აუდიტორია, სიამოვნებით ჩამოვალ საქართველოში კიდევ.